გამარჯობათ მეგობრებო, კაი ხალხო, არხის გამომწერი. ქათმის ფილე გვაქვს ნობათის. აი ნახეთ რანაირია, გაყინული იყო. ხო და კარდალა ვიშოვნეთ მე დავანო. და გადავწყვეტეთ რომ კარდალით ეს ამბავი, აი წყალი ადუღდა უკვე. და ამას მოუხარშავთ. და მე აჯიკითა და რამე რუმეებით მოკეთ განახვევთ რა გამოვა რა ყველა ვარიანტში. ერთს გეტყვით თუ ამას დაანთებთ. სახურავი არ მოგცა ვინც ეს მოყიდა, მაგრამ უფრო მალე ადუღდება რა თუ სახურავს დააფარებთ. მარილი არ ოქნათ პირდაპირ აი ესე. დუღარე წყალში ფილე ჩაღარეთ. და რომ მოიხარშება უშენ. რომ მოიხარშება მე ამოიღებთ. ესე დანით იცი მოწევს. ფერი ეგრევე შეიცვალა, ეხლა დავაცადოთ რომ ადუღდეს. აი ესე. ხლა კიდე რა უნდა მეთქვა. ნაგავი ჯერ არ დააგდოთ ეგ. ყველა ვარიანტში ცალსახად აი ესეთი რაღაცები არაფერი არ დატო. თქვენ შემდეგ თუ დარჩება რამე, უნდა დარჩეს მხოლოდ ორგანული ნივთიერება, ან ტოტები, ან რამე რაც ბუნებაში გაჩანაგდება და ანუ დაიშლება რა ბუნებაში. რის თქმა მინდოდა კიდე. აი ამდენი ვიდეოები გადავიღეთ. თითქმის ყოველ დღეებთან და თან ოთახიდანაც შევძელით გამოსვლა. ხან აქ ავართ, ხან იქ ავართ. თქვენი დახმარებით რა საკვირველია. კარაქის და ერთი ეს თქვენი დამსახურება ეს ყველაფერი რა. ჩვენ უბრალოდ უკვე გამოვედით რომ თქვენ ხელში ინსტრუმენტი ვართ. ამიტომ თხოვნა მექნება რა თუ ვინც გვეხმარებით, სულ ყველას დიდი მადლობა, ვინც დაგვეხმარეთ, ვინც ფიქრობს რომ დაგვეხმაროს, იმიტომ რომ ფიქრობ რომ მართლა კაი საქმე გეტება რა და თუ თანხას ჩაგვირიცხავთ, სპონტანურად რო არ იყოს რა, ავიღოთ ერთი რიცხვი მაგალითად 7 რიცხვი ან 4-დან 8 რიცხვამდე ეგრე რა რაღაც დროის განმავლობაში თვის დასაწყისში ვიცოდეთ როგორი ფინანსური საშუალება გვექნება რომ მთელი თვე მერე დავგეგმოთ ისე რომ რისი გაკეთება შეგვიძლია. თორე ესე მერე უკვე ვიბნევით რა აღარ გამოდის ზოგმა თქვათ ერთხელ ჩაირიცხა მერე კიდე ჩაირიცხა მე აი აქა-იქა და მერე უკვე ძალიან რთულია რა ანუ შეგოზო თქვათ ერთი დიდი რაღაცა მასა ფულის მიგვემართა რაღაც მიმართულეთ მაგრამ უცებ რო არ იყო მერე ხანიკ მივაწყით ხანაკ მოვაწყით ანუ გესმით ჩემი ალბათ შეიძლება მთლადაც ვერა იმიტომ რომ ხლა სამზარეულოში არ ახარც გარკვეული მაგრამ კიდე ის מחარებს რომ ჩვენ თავის სპონსორები ჩვენ თვითონ ვართ ეგერთი ხალხი და მე მგონია რომ ჭეშმარიტად ხალხური პროექტია იმიტომ რომ არანაირი სპონსორი ჩვენ არ გვაქვს ერთადერთია ეს ნობათი არის ფირმა რომელიც საჭმელს გვაძლევს დაგვერეკა გითხრა რომ მოდითო და თუ სადმე წახვალთო გაყინო ნახევად ფაბრიკატებს და რაღაცებს გაგატანთო ეგეც მაგარი რაღაცა რა იმიტომ რომ სამი კაცი საჭმელი 2-3 დღით რომ გაგვატანოთ ცუდი არ არის ანუ ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ იმათ მაგრამ ძირითადად მაინც თქვენი დამსახურება ეს ყველაფერი რა და ჩვენი ყველასი ქართველებს მე მაგალითად არ მეგონა რომ ამდენი ხალხი დავირაზმევოთ ერთ-ერთი საქმის წინაშე რა ცოტა სხვანაირად დავიწყე სხვანაირად ფიქრობდი მაგრამ ეხლა უფრო სხვანაირ რაღაცაში გადავიდე და იმედია უფრო განვითარდება და უფრო მოძლიერდებით რა რაც უფრო მაგრები ვიქნებით კომენტარები מחარებს კიდე იმიტომ რომ
არ არის ერთმანეთის ჭმა რა იქ არ მინახე რომ ვიღაცას ეუბნეოდეს შენ ან ქოცი ხარ ან ქაჩალი ხარ ან სუქანი ხარ ან კახელი ხარ ან მეგრელი ხარ ყველანი ქართველები ვარ და სულ ყველანი ძმები ვართ და აი მაგას რო უყურებ აი მართლა უძნობ რა და მგონი თქვენს ახსოვთ კომენტარებს ვიც აკითხულობს რომ არ ერთი დიდი საძმოა რა და მე მიმაჩნია რა ყველა კაცი ჯარისკაცია საქართველოში სულ ყველა აუცილებელი თოფი ეჭიროს ხელში კაფჩა ეჭიროს მაუ ხელში რა უთანი თუ სასხლავი მაგრატელი თუ რაც იქნება რა რომ ჩვენ თავში უნდა მივხედოთ რა ტელევიზორს ვისაც უყურებთ ალბათ რა ვიცი არა ხართ ბედნიერები რასაც იქა ხედავთ რა არ მინახლა პოლიტიკაზე ლაპარაკი მოდით ჩვენ თავში ჩვენ მივხედოთ რა და კიდევ ერთხელ მადლობას გეტყვით დახმარებისათვის ჩვენი შვილების დახმარებისათვის ჩვენი დახმარებისათვის აი კულინარიული რაღაცები ჩავდეთ და უბრალოდ ამას მაინც ხო ვჭამთ რა და განახვევთ ხოლმე რას ვაკეთებთ მაშ ასე შევთანხმდეთ ძმებო ავი საზღვარგარეთიდან არიან კიდე ჩვენი ემიგრანტები მაგარი ხალხი ეს ქარი როგორ იმაშრება ნაღდი ვიცი ეხლა თქვენი გრასაცა ჭამთ აქაური ბოლის ჩაყლაპო გირჩევნიათ ბევრ თქვენგანს ეხლა რა ვიცი ყველა რა ვიცი როგორ თქვა ყველა ხა ზოგზე იძახიან ვინცად გაძღა თავის სამშობლო იქა გონაო მაგრამ მე ნამდვილ ქართველებზე ვიძახი რა და ნამდვილ ჯიგრებზე ვინც გვერდზე გვიდგანან რა ადგილს ვიტყვი სადა ვართ დავარღვევა მას ეხლა ვართ შუა ქართლში მტკვრის ხეობაში ვართ აი მთაცა ქვია აშურიანის მთა ქვია აი იქით მერე პიდა აქედან სადაც 1 კილომეტრიც არ არის მტკვარი ჩამოდის და ეხლა ყაყაჩო ყავის აქეთ აი ნახეთ რა ლამაზია ეშიც გადავიღეთ რა საკვირველია საჭმლის გაკეთებაც ახლა ნელა ჩვენი ეს მოიხარშება და ქარმა შევჭამა რა ყველა ვარიანტში აში გამოგემშვიდობებით კი არა და ისო მოიხარშებ ახლა განახებთ ამ ვიდეოს მეგობრებო როგორი ქონი მოიკიდა და ეს კაფი კიდე კაფი მოაცილეთ ხოლმე ნუ უკან არ ჩატრიალდეს ამაზე ღლა მეტი კაფი არ აქვს ისეთი მაგრამ მაინც ესო გადრა ჩვენ ვერ გავრეცხეთ იმიტომ ისეთ ხრიო ადგილზე ვართ მტკვარია შორს ახლა მტკვრის წყალით ხო არ გავაკეთებ და რაცა ქონდა ცოტა წყალი წამოღებული მაგითი ვადუღებთ რა და აი ეს რაღაცა კაფი რაც ამოიტანა კაფს უყურეთ ხოლმე რომ უკან არ ჩაიტრიალოს მოიხარშოს კარგად ამას დიდი ფილოსოფია და ძალიან დიდი ხნის ხარშვაც არ უნდა რა მოიხარშება ამოვიღებ და ნახოთ რა გამოვიდა
ამ რეცეპტით მომზადებული საჭმლის გაკეთება. ჩვენ კიდე რამოდენიმე წელი მოგაკეთებული და დავждებით მთელი დღე დავხეტიალავ და პორცად დავჭამ. თქვენ ჩამთელად იყავით, კარგად იყავით. არხი გამოიწვევით, გიყურეთ მომავალ ვიდეომდე.